ხართ ჩვენ უკვე წარდგენილი კანდიდატებიდან, ვინც ქართულმა ოცნებამ წარადგინა, გუშინ თქვენ ესწრებოდით და მონაწილეობდით წარდგენაში და ვიწყებთ ჩვენ გაშუქებას უკვე წინა საარჩევნო კამპანიის, რომელიც ოფიციალურად გუშინ გაიხსნა და სწორედ ზუგდიდიდან. მე შესავალშიც აღვნიშნე, რომ თქვენი კავშირი ზუგდიდთან, თქვენი მშობლიური მხარეა კარგად არის ცნობილი და ძალიან თითქმის ალბათ ყველა არჩევნებში გაქვთ სხვა ამპლუაში მონაწილეობა მიღებული. როგორი არის ირაკლი ჩიქოვანისთვის 2020 წლის არჩევნები, როგორ უყურებთ თქვენ წლევანდელ წელს, სწორედ აი ამ თქვენი გამოცდილების პრიზმაში, რა არის ის საკითხები, რაზეც აპირებთ, რომ იმუშაოთ და გაამახვილოთ ყურადღება. 2020 წლის არჩევნები და ზუგდიდის და ზუგდიდელების წინაშე როგორც კანდიდატად წარდგომა არის პირველ რიგში უდიდესი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი და კარგად მაქვს გათვითცნობიერებული თუ რაოდენ დიდი პასუხისგებლობაა ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ამავდროულად ძალიან საამაყო ვალდებულება, რომელსაც მე ვიმედოვნებ, რომ ზუგდიდელები ჩამაბარებენ საკუთარ მანდატს და პარლამენტში ვიქნები მათი წარმომადგენელი. ჩემთვის ეს ქალაქი ნამდვილად არის ქალაქი, რომელთანაც დაკავშირებულია აბსოლუტურად ყოველდღიურობა ჩემი ცხოვრების და მიუხედავად იმისა, რომ ჩემი საჯარო აქტივობები და პოლიტიკური ცხოვრება თბილისში ვითარდებოდა ასევე საზღვარგარეთ, როგორც დიპლომატიურ სამსახურში, ეს ქალაქი იყოს, არის და იქნება ყოველთვის ჩემ მშობლიურ ქალაქი და მე ყოველთვის ვიქნები ზუგდიდელი, ერთ-ერთი ჩვეულებრივი ზუგდიდელი, რომელიც ამ ქალაქისთვის გააკეთებს ყველაფერს, რაც კი მის შესაძლებლობებს, ასე ვთქვათ, შეუძლია. აქედან გამომდინარე, მე დიდი პასუხისგებლობით ვუდგები ამას. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დიახ, ზუგდიდი არის განსაკუთრებული მნიშვნელობის ქალაქი და მას მართლაც რომ განსაკუთრებული როლი უჭირავს საქართველოს ყოველდღიურობაში, საქართველოს ყოველდღიურ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა, საქართველოს ისტორიაშიც ამ ქალაქს განსაკუთრებით შეეხო ყველა ის აუბედითი ჟამი, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ და ამიტომაც მეც და ყველა ზუგდიდელიც ყველა არჩევნებს ვუდგებით ძალიან დიდი სერიოზულობით და იმედი გვაქვს, რომ რა თქმა უნდა ეს არჩევნები დამთავრდება ძალიან დადებითი შედეგით და ჩვენ შევძლებთ კიდევ უფრო მაღლა ავწიოთ ზუგდიდის დროშა, ასე ვთქვათ და კიდევ უფრო დავიცვათ ზუგდიდის და ზუგდიდელების ინტერესები. ჩემი მთავარი მიზანი არის ის, რომ ზუგდიდს აქვს განსაკუთრებულად დიდი პოტენციალი. ასევე გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ ბოლო პერიოდში ზუგდიდში განხორციელდა ძალიან მასშტაბური და ძალიან დიდი და პირდაპირ მინდა გითხრათ, ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, მაგრამ ხაზი გაუსვა იმას, რომ უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც ზუგდიდს ძენს ახალ იერსახეს, ზუგდიდში განხორციელდა ისეთი ისტორიული მნიშვნელობის პროექტები, რომელიც აქამდე ზუგდიდში არ ყოფილა და ეს ქალაქის განვითარებას უწყობს ხელს. მაგრამ რა თქმა უნდა, ზუგდიდელებისთვის კვლავაც უდიდეს და უმნიშვნელოვანეს გამოწვევად, ისევე როგორც საქართველოს სხვა კუთხეში, საქართველოს ნებისმიერ სხვა ქალაქში რჩება ეკონომიკური განვითარება, უფრო მეტი სამუშაო ადგილის შექმნა და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ზუგდიდელებისთვის განსაკუთრებულად დაძაბულად, განსაკუთრებულად ვგრძნობთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც დაკავშირებულია ოკუპაციასთან. დღეს ქალაქი ოკუპაციის ხაზზეა და ეს დაუმთავრებელი პროვოკაციები, გატაცებები ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის პრობლემების შექმნა, ასე შემდეგ არის უდიდესი პრობლემა. ჩემთვის, როგორც ერთი ჩვეულებრივი ზუგდიდელისთვის უმთავრესი არის ის, რომ მე დავიმსახურო ზუგდიდელების ნდობა და შესაბამისად მათ მანდონ საკუთარი მანდატი, რათა მათი ინტერესები წარმოვადგინო საქართველოს პარლამენტში 2020 წლიდან. რა თქმა უნდა, მე შემიძლია თქვენ ნაწილობრივ უპასუხეთ უკვე იმ კითხვას, რაც უნდა მეკითხა, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში რა მოხდა ზუგდიდში, როგორ შეიცვალა იქაურობა და შემდეგი 4 წელს როგორ ხედავთ, ნაწილობრივ თქვენ ამას უპასუხეთ, თუმცა აი მაინც მომავალზე რო გავაკეთოთ აქცენტი, რა პრიორიტეტს გამოყოფდით, მე მაინც დამრჩა შთაბეჭდილება ეხლა თქვენი პასუხიდან, რომ ის რომ ეს რეგიონი იმყოფება სწორედ საოკუპაციო ზოლთან, არის მიმოსვლა იქით არის გალის რაიონი, დანარჩენი აფხაზეთი, ეს მას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ძენს და თქვენ სათხედავთ თქვენ თავს სწორედ ამ მიმართულებით აქტივობაში, ამ ურთულეს პრობლემის დაძლევისკენ გადადგმულ მე დიახ
მე გეტყვით პირდაპირ რომ ზუგდიდში როგორც გითხარით არის დიდი პოტენციალი, დღეს არის ძალიან ბევრი შესაძლებლობა, რომელსაც სახელმწიფო თავაზობს ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩემი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იქნება რომ ყველა ეს პროგრამა, ყველა ეს ხელშემწყობი პროგრამა იქნება უფრო მარტივად ხელმისაწვდომი თითოეული ზუგდიდელისათვის. თქვენ იცით რომ ზუგდიდი გამოირჩეოდა ყოველთვის სამრეწველო დატვირთულობით, დღესდღეობით ზუგდიდი თხილის კულტურის ხარჯზე იძენს ამ შესაძლებლობას, ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები იმისათვის რომ ზუგდიდში განვითარდეს და რეგიონში ზოგადად განვითარდეს კენკროვანი კულტურების მოყვანა, რამაც უნდა შექმნას კიდევ უფრო მეტი დოვლათი ადგილზე და რამაც უნდა მოგცეს იმის საშუალება, რომ კიდევ უფრო მეტი ზუგდიდელი იყოს დასაქმებული სახლთან ახლოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი გამოწვევა იყო ფაროსანასთან ბრძოლა. ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, რომელიც ეხება თითოეულ ზუგდიდელს და აქედან გამომდინარე ის წარმატებები, რომელიც წარმატებებიც არის უკვე დღეს მიღწეული ამ მწერთან ბრძოლაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ წელს ველოდებით ძალიან დიდ მოსავალს, პრაქტიკულად უბრუნდებით იმ მაჩვენებლებს, რაც ადრე იყო, ვიდრე გამოჩნდებოდა ეს მავნებელი და აქედან გამომდინარე ეს არის მნიშვნელოვანი. ასევე ახალი შესაძლებლობების თვალსაზრისით ზუგდიდში ხელი უნდა შეუწყოთ ახალი მცირე ბიზნესების შექმნას, რის საშუალებასაც ძალიან კარგად იძლევა აწარმოეს საქართველოს პროგრამა, რომელიც კიდევ უფრო აქტიურად უნდა აითვისონ ზუგდიდელებმა და მე ძალიან დიდი ლობისტი ვიქნები ზუგდიდელების ამ მიმართულებით. აქვე ხაზს გავუსვამ იმას, რომ ზუგდიდში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა 2012 წელს. 2012 წელს იყო ეს გაცხადება გაკეთებული და მე ძალიან ამაყი ვარ, რომ ამ იდეის შემუშავებაში მიმიღია მონაწილეობა. ზუგდიდში არის ახალი დიდი რუხის საავადმყოფო, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სამედიცინო ცენტრი, რომელმაც დაამტკიცა, რომ შეუძლია იტვირთოს სამედიცინო ცენტრის ფუნქცია კოვიდთან ბრძოლის თვალსაზრისით. ეხლა ამ პერიოდში და მე დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ რაც პანდემიასაც დავასრულებთ, ჩვენ შევძლებთ ამ საავადმყოფოს ამ მოქმედებას, რომელიც ასევე მისცემს საშუალებას ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპაციის ხაზს მიღმა, ისარგებლონ იმ სიკეთეებით, რომელ სიკეთეებსაც საქართველოს ხელისუფლება თავაზობს საკუთარ მოქალაქეებს. ჩვენ უნდა შევძელოთ, რომ ოკუპაციის ხაზს მიღმა მყოფ ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს ყველა ის შესაძლებლობა, რომელიც არსებობს საქართველოში და ამის ძალიან ნათელი და კარგი მაგალითები არსებობს, როგორც სამედიცინო თვალსაზრისით, როგორც საგანმანათლებლო თვალსაზრისით, ასევე ბევრი სხვა მიმართულებით და ამიტომაც ჩვენ ვიქნებით ძალიან პროაქტიულები იმისათვის, რომ ეს ყველაფერი გაუნაწილოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც ოკუპაციის ხაზს მიღმა ცხოვრობენ. ბატონო ირაკლი, ჩვენ ბევრ სხვა გადაცემაშიც ვისაუბრია და ეს ლიტონის სიტყვები არ არის, რომ სამეგრელოს რეგიონს მართლა ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, ძალიან ბევრი მიმართულებით. თუმცა დაუბრუნდეთ პოლიტიკურ თემას. 2016 წელს, როდესაც თქვენ თავისუფალი დემოკრატებიდან იყრიდით კენჭს იგივე ზუგდიდის ოლქში, შეიქმნა ვითარება, რომელმაც განსხვავებულად წარმოგაჩინათ. სპეკულაცია შეიქმნა, რომ თქვენ დაუჭერდით მხარს თქვენ მხარდამჭერებთან ერთად ნაციონალურ მოძრაობას უკვე მეორე ტურში და თქვენ განაცხადეთ, რომ იმის შიშით, რომ ქართული ოცნება არ მოვიდეს უმრავლესობით, თქვენ არაპირებთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას მხარი დაუჭიროთ და შესაბამისად კაფიოდ გაემიჯნეთ და ეს პერიოდი აქ იყავით თანმიმდევრული. დღეს უკვე როგორ აფასებთ თქვენ ვითარებას, როგორ იქნება 2020 წლის არჩევნები, წინასაარჩევნო პერიოდი, კვლავ მოიაზრებთ თუ არა ნაციონალურ მოძრაობას მთავარ ოპონენტად, მთავარ საფრთხედ, თუ რომელმაც შეიძლება შეუქმნას ქართულ ოცნებას პრობლემა? მე გეტყვით გურამ ერთ რაღაცას. ჩემი საჯარო აქტივობები და ჩემი საჯარო მოღვაწეობა დამალული არ არის და ნამდვილად ჩემი ამ მოღვაწეობის ისტორიის არც ერთი ელემენტი არ არის დაფარული და საზოგადოება ამას კარგად იცნობს. ყველა ამპლუაში, მაშინ როდესაც ჯერ კიდე ახალგაზრდამ დავიწყე მუშაობა 2000 წელს და უკვე პრაქტიკულად 20 წლიანი საჯარო მოღვაწეობის სტაჟი მაქვს, ყველა ამპლუაში ვცდილობდი მე ხელმძღვანელა ერთი მთავარი პრინციპით, რომ ყოფილიყავი ერთგული ჩემი სახელმწიფოსი და გამეკეთებინა აბსოლუტურად ყველაფერი იმისათვის, რომ ჩემი სახელმწიფოს ინტერესები წამეწია წინ. აქვე გეტყვით იმას, რომ როდესაც მე 2009 წელს როგორც ერთ-ერთმა დიპლომატმა დავტოვე თანამდებობა და წავედი პოლიტიკაში, ჩემი მიზანი იყო ის, რომ შევწინააღმდეგებოდი იმ პოლიტიკას, რომელსაც ატარებდა ნაციონალური მოძრაობა. ზუსტად ამ განზრახვით მოვედი მე პოლიტიკაში, იმიტომ რომ კარგად ვიცოდი თუ რა იყო ჩემი ქვეყნისთვის სწორი, რა იყო არასწორი განვითარების მიმართულება და ზუსტად ამას დაუპირისპირდი. დიახ, მე მახსოვს 2012 წლის არჩევნები, როდესაც მე ქართული ოცნება
ოცნების შტაბს ხელმძღვანელობდი ზუგდიდში და ეს არის ჩემთვის დაუვიწყარი გამოცდილება არა იმით მხოლოდ და მხოლოდ რომ იყო გამოცდილების შემძენი, არამედ ის შიში და ის წნეხი და ის მანქანა, რომელიც მუშაობდა კონკრეტულად არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ, არამედ მუშაობდა კონკრეტულად საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ, რომელიც დაფუძნებული იყო დაშინებაზე, შევიწროებაზე და უბრალოდ წარმოუდგენელ სტრესზე, ეს არასოდეს დამავიწყდება მე. შეუდარებელია ნებისმიერის გარემო, მას შემდეგ რაც არჩევნები 2012 წლის შემოდგომა არჩევნებთან მიმართებაში, რაც 2012 წელს ხდებოდა, ეს არ განმეორდება და ეს ვერ იქნება. დიახ, 2016 წლის გამავე ვიყარე კენჭი ზუგდიდში თავისუფალი დემოკრატების მხრიდან. დიახ, მე მივიღე მონაწილეობა და მე ვერ გადავედი მეორე ტურში, თუმცა მე იქვე გავუსვი ხაზი, რომ არც ერთ შემთხვევაში და არც ერთ ვითარებაში შტაბის წარმომადგენლები, რომლებიც მუშაობდნენ ჩემთან ერთად მაგ პერიოდში, მხარს არ დაუჭერდნენ ნაციონალურ მოძრაობას და ნებისმიერი ყურით მოთრეული მიზეზი ვერ იქნებოდა საფუძველი იმისა, რომ ირაკლი ჩიქოვანი ან მისი გვერდში მდგომი ადამიანები დამდგარიყვნენ ნაციონალური მოძრაობის გვერდით. ეს იყო ჩემი მთავარი ამოსავალი წერტილი. 2016 წლის მერე მე რამდენიმე წელი ავიღე ტაიმაუტი, 2 წლის განმავლობაში, წელიწადნახევრის განმავლობაში ვიყავი როგორც დამოუკიდებელი ექსპერტი, მუშაობდი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ დაფინანსებულ პროექტებში და მხოლოდ რამდენიმე ხანია დავბრუნდი აქტიურ პოლიტიკაში. დიახ, დავბრუნდი მაშინ აქტიურ პოლიტიკაში და ამ აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების მიზეზით და მიზანიც იყო ის, რომ დავპირისპირებოდი იმას, რასაც აკეთებდა და იმას, რასაც სთავაზობს ნაციონალური მოძრაობა ჩვენს ქვეყანას. დიახ, მე ძალიან ზუსტად ვიცი და ზუსტად მაქვს წარმოდგენილი გუნდი, რომელშიც მე დღეს ვარ, რომელთან ერთადაც ძალიან ბევრი ქარტეხილი მაქვს გამოვლილი და ძალიან ბევრი საარჩევნო კამპანია მაქვს გამოვლილი. მამ გუნდის მე მჯერა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უფრო მეტი, რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება უფრო მეტი რომ დავიხარჯოთ, უფრო მეტი ვიმუშაოთ და ვიშრომოთ იმისათვის, რომ ეს ქვეყანა წინ წავწიოთ, მაგრამ დიახ, ქართული ოცნების გამარჯვება არის ეს შესაძლებლობა, რომელიც საშუალებას მისცემს ქვეყანას განვითარდეს და დიახ, ნაციონალური მოძრაობის, მისი დანაყოფების, ან კიდევ სხვა მისი სატელიტი პარტიების მიერ შემოთავაზებული გზა არის ცდარი, არის ფლიდი და ეს ნამდვილად ვერ წაადგება ჩვენს ქვეყანას. ეს არის ის წამსი, რომლითაც მე ყოველთვის მოქმედებდი და დღესაც მოქმედებ. მე თავარ ამოცანად ყოველთვის მივიჩნევ, რომ ჩემი ზუგდიდელების ხარდაჭერის შემთხვევაში მათ გვერდში ვიდგე, მე ვიყო მათთვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და მათი ყოველდღიური საზრუნავი იყოს ჩემი საზრუნავი. არა აქვს მნიშვნელობა მე სად ვიყავი, როგორ ვიყავი, რანაირად ვიყავი, ნებისმიერ ამპლუაში და ყველა თანამდებობაზე ვცდილობდი გვერდში დამდგარიყავი, როგორც ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, ასევე ჩემს ზუგდიდელებს და ყოველთვის ვიხარჯებოდი ბოლომდე, რომ ამ მიზნისთვის მიმეღწია. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ჩართისთვის, გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა თქვენ. მშობლიურ ოლქში ჩვენ დავბრუნდებით.